PMG. ქართველმა სტარტაპერმა სოციალური ქსელების Facebook, YouTube, Instagram და Twitter ასევე მონიტორინგის პროგრამა SmartBot შექმნა. პროგრამა განკუთვნილია მარკეტერებისთვის, მედია მენეჯერებისთვის, ბიზნეს კომპანიებისთვის და ორგანიზაციებისთვის. როგორც პროექტის ავტორი ლევან გელიაშვილი ამბობს, SmartBot-ს გამართული ავტომატიზირებული გადახდის სისტემა აქვს. მისი თქმით, ინფორმაცია, რომელიც გენერირდება ოფიციალურად, მიეწოდება პროგრამას სოციალური ქსელებიდან. რაც შეეხება SmartBot-ის ტექნიკურ აღწერილობას, პროგრამა ანალიზებს მომხმარებლის აქტივობებს სოციალურ მედიაში, აფასებს მომხმარებელთა განწყობას და დამოკიდებულებას აქტივობების მიმართ. სთავაზობს მომხმარებელს კონკურენტების შეფასებას და იძლევა მარკეტინგული გეგმის შემუშავების შესაძლებლობას. ვერა ქობალია SenseStorm-ის დირექტორი გახდა. SenseStorm იმ კომპანიებს აფინანსებს, რომლებიც ოქროს მოძიების პროცესში კაპიტალს ეძებენ. შედეგად კი კომპანია მოპოვებული პროდუქციიდან პროცენტს იღებს. SenseStorm-ის პორტფოლიოშია 184 როიალტი, სამომავლო კომპანია პორტფოლიოს გაფართოებას გეგმავს. კომპანია კი 2008 წელს დაფუძნდა. მიმდინარე მოვლენებს აუცილებლად მივადევნებ თვალყურს და არ გამოგრჩება ნარატივით. არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ელემენტი, ქართულ-ებრაული 26 საუკუნოვანი უნიკალური ურთიერთობების ტრადიცია დოკუმენტალურად ემზადება, როგორც უკვე აღნიშნეთ, რომ წარსდგეს მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში. შეგახსენებთ, რომ ქართულ-ებრაულ 26 საუკუნოვან ურთიერთობას ტრადიციას 28 მარტს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ამის შესახებ ინდივიდუალური სამართლებრივი აქტი საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალურმა დირექტორმა ნიკოლო ზანთიძემ გამოსცა, რომელიც საკანონმდებლო მაცნეშიც გამოქვეყნდა და არც ჩვენ გამოგრჩენია ცხადია ყურადღების არეალიდან. ავსტრია-ვენის მერის სახალხო დარბაზში ამასობაში საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის 100 წლის თავისადმი მიძღვნილი საზეიმო მიღება გაიმართა. ღონისძიებაზე დამსწრე სტუმრებს სიტყვით მიმართეს ავსტრიის რესპუბლიკაში საქართველოს საქმეთა დროებით მარწმუნებულმა მაკა ბოჭორიშვილმა, ვენის ფედერალური მიწისაკრებულოს წევრმა ომარ ალრავიმ და ავსტრიის რესპუბლიკის ევროპის ინტეგრაციისა და საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა კატარინა ვიზერმა. ღონისძიების ფარგლებში გაიმართა საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ფოტოგამოფენა, ასევე ანსამბლ ქართული ხმების კონცერტი. მიღების ფარგლებში ავსტრიელმა მხატვარმა ანდრია სტიქსმა საქართველოს საელჩოს საჩუქრად გადასცა საკუთარი ნამუშევარი. და დედაქალაქის მერის მხარდაჭერით 23 ივნისიდან 1 ივლისამდე თბილისის ბალეტის ფესტივალი ჩატარდება. საერთაშორისო საბალეტო ფესტივალი თბილისში 2017 წელს დაფუძნდა. ვიცით, წელს ფესტივალი მეორედ ტარდება. ფესტივალის ფარგლებში სპექტაკლები თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში გაიმართება. საბალეტო ფესტივალში თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის დასთან და ორკესტრთან ერთად მონაწილეობას მიიღებენ მსოფლიო ბალეტის ვარსკვლავები და მსოფლიოში სახელგანთქმული საბალეტო დასები, Spellbound Contemporary Ballet, ასევე ნიდერლანდების ცეკვის თეატრი. თბილისს ასევე ეწოვა ამერიკული ბალეტის ვარსკვლავი მარსელო გომესი, იგი 26 ივნის რომეო და ჯულიეტაში პარტნიორობას გაუწევს პრიმა ბალერინა ნინო ანანიაშვილს. სისხლის დონორთა მსოფლიო დღესთან დაკავშირებით არ გამოგრჩება დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში უანგარო დონორებისა და მხარდამჭერი ორგანიზაციების დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. ცერემონიაზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სისხლის უანგარო დონაციისთვის დაჯილდოვდა ღონისძიებას ესწრებოდნენ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორი ამირან გამყრელიძე, შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ჯანდაცვის დეპარტამენტის დირექტორი მარინა დარახველიძე და საქართველოში ვიზიტად მყოფი ევროკომისიის ექსპერტთა მისიის წარმომადგენლები. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ინიციატივით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები 3 წელია ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისთვის სისხლს უანგაროდ გასცემენ. Independent-ი ავრცელებს ვიდეოს, რომელსაც სამართლიანად უწოდებს ისტორიულს, კადრებს, რომელსაც ქალების ნარატივის მაყურებელი ადევნებს თვალს, ასახავს ირანის გულშემატკივრების მამაკაცების და ქალების ერთობლივ გულშემატკივრობას და აღნიშნავს ირანის გუნდის მართლაც გამორჩეული თამაშის გამო. შეგახსენებთ, აქვე აუცილებლად ირანში მოქმედ რიგ დისკრიმინაციულ ნორმებს, რომელიც ქალებს უბრძალავს საზოგადოებრივ ადგილებში მამაკაცებთან ერთად ყოფნას და სწორედ ეს თემა არაერთგზის გამხდარა ქალების ნარატივის მთავარი თემა. ოსკარის მფლობელ მსახიობ ნატალი პორტმანს სურს, რომ ვეგანებისთვის კულინარიული შოუ გააკეთოს. პორტმანისთვის შთაგონების წყარო 2009 წელს ჯონათან საფრენის მიერ დაწერილი წიგნი Eating Animals გახდა და როგორც ამბობს, სწორედ ამავე პერიოდში გადაწყვიტა ვეგანი გამხდარიყო. სურს ჩემი ოცნება გაგიზია, რომ ძალიან მინდა კულინარიული შოუ გავაკეთო, თუმცა მხოლოდ ვეგანებისთვის, თუ ვინმე სურს მსგავს პროექტში ჩამრთოს, ძალიან ბედნიერი ვიქნები, ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში ნატალი პორტმანი. Eating Animals-ის მიხედვით ცოტა ხნის წინ დოკუმენტური ფილმის გადაიღეს და არც ეს გამოგვჩენია
ყურადღების არეალიდან. ჰელენ დეჯენერესი 2003 წლის შემდეგ პირველად იწყებს ტურნეს აგვისტოს განმავლობაში კომიკოსი და ტოკ-შოუს წამყვანი ამერიკის სამ ქალაქში სტენდაპ შოუებს მოაწყობს. ტურნეს An Evening with Ellen DeGeneres ერქმევა. ელენის სტენდაპ შოუები სან-დიეგოში, სან-ფრანცისკოსა და სიეტლში გამართება. ტურნე 10 აგვისტოს სან-დიეგოში დაიწყება და 23 აგვისტოს სიეტლში დასრულდება. სიეტლში ჩატარებული შოუების ჩანაწერი Netflix-ზე ელენის ახალი შოუს ნაწილი იქნება და ჩვენს მივადევნებთ 9-ა თვალყურს. ბიონსე მამასობაში და ჯეიზიმ ახალი ერთობლივი ალბომი გამოუშვეს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ალბომი დაანონსების გარეშე გამოვიდა. ამის შესახებ კი CNN და NME წერენ. ალბომს Everything is Love ქვია, ანუ ყველაფერი სიყვარულია. ალბომიდან ორი სიმღერა განსაკუთრებით თვალშისაცემია, ესენია Epishit და Boss. Epishit-ის კლიპი მაისში ლურში არის გადაღებული, ესეც უნდა აღნიშნოთ, ხოლო სიმღერის Boss ბოლოში მათი 6 წლის შვილი ჩნდება. ალბათ ყველას გახსოვთ, რომ რამდენიმე თვეა ხალხი წყვილის განქორწინებაზე საუბრობს. ამჯერების შემდეგ კი მათ 7 ივნისს საერთო ტურნე On the Run დაიწყეს. მედიის შეფასებით Everything is Love წყვილის ოჯახური ალბომია და ასახავს სწორედ მათ სულიერ მდგომარეობას. ჩაუღრმავდებით ჩვენს სტუდია Pixar-ის ანიმაციურმა ფილმმა Super ოჯახი 2 ჩრდილოეთ ამერიკაში ანიმაციურ ფილმებს შორის საუკეთესო სტარტი აჩვენა. საპრემიერო უქმეებზე მის მამოგებამ 180 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც მსოფლიო ანიმაციაში ახალ რეკორდად სახელდება. აქამდე პირველი დორის ძიებაში იყო 135 მილიონი დოლარით. აქვე შეგახსენებთ, რომ Super ოჯახი 2-ის პერსონაჟებს ცნობილი მსახიობები ახმოვანებენ, მათ შორის Samuel L. Jackson-ი, Isabella Rossellini, Sofia Bush-ი და ასე შემდეგ. მათვის, ვინც ბავშვებს მხოლოდ საყვარელ უსუსურ სათუთ არსებებად აღიქვამს და რეალურ შესაძლებლობებს არ აღიარებს, Nike სპეციალურ სარეკლამო ვიდეო რგოლს ავრცელებს. კამპანიაში, რომელიც RGA Shanghai-სთან თანამშრომლობით მომზადდა, პატარები უფროსების სტერეოტიპებს არღვევენ და ხმამაღლა საკმაოდ თამამად აცხადებენ თავიანთ შესაძლებლობებზე. ნამდვილად მამოტივირებელი კლიპი გამოვიდა და მაყურებელს აქვს საშუალება იხილოს სწორედ ეს კადრები. ალჟირში ამასობაში სკოლების საატესტატო გამოცდებთან დაკავშირებით ვით ქვეყნის მასშტაბით ინტერნეტი გათიშეს. BBC-ის ინფორმაციით, ამ გზით მთავრობა საგამოცდო კითხვების გაჟონვისგან იზღვევს თავს. არსებული ინფორმაციით, ინტერნეტი, მათ შორის მობილური ინტერნეტი, ყოველი გამოცდის დაწყებიდან 1 საათის განმავლობაში გათიშული იქნება. აღნიშნული ზომები 20-25 ივნისის პერიოდში იქნება მიღებული, როგორც BBC წერს, ასეთი რადიკალური ზომების მიღება მთავრობამ 2016 წლის გამოცდილებიდან გამომდინარე მიიღო, როდესაც გამოცდებამდე ცოტა ხნით ადრე ცნობილი გახდა საგამოცდო კითხვები. ასევე შენობებში, სადაც გამოცდები ტარდება, აკრძალულია ყველანაირი ელექტრონული მოწყობილობის შეტანა. გამოცდის წინ ყველა სტუდენტი და მომსახურე პერსონალი მეტალო დეტექტორის საშუალებით მოწმდება.